ღმერთო. ღმერთო ჩემო. როგორ გინდა სიცოცხლე, როცა მხოლოდ 20 წლის ხარ. 20 წლის ნიკას მხოლოდ სასწრაფო ოპერაცია გადაარჩენს. ახალგაზრდა ლამაზ ბიჭს სკოლიოზის რთული პრობლემა აქვს. ყოველდღე მისი ხერხემალი უფრო და უფრო მეტად იხრება. სუნთქვა კი უფრო და უფრო ძნელი ხდება. და როდის ამოისუნთქავს უკანასკნელად, ეს უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, მეგობრებო. ამ ბიჭის სიცოცხლე ჩვეულებრივი ტანჯვა არ არის. ეს ჯოჯოხეთია. მას უჭირს სუნთქვა. ტანჯველი ტკივილი ზურგში წამითაც არნელდება. ნიკა ისტორიული ფაკულტეტის სტუდენტია. წარმოგიდგენიათ, რა ძნელია მისთვის სწავლა და ტკივილის დაცვა. უზი ზურგზე ძალიან სწრაფად იზრდება. ნიკას რწმენია და ძალიან სწყინს, რომ იძულებულია მთელ საქართველოს აჩვენოს თავისი საშინელი მდგომარეობა. მისი ერთადერთი იმედი მხოლოდ კეთილი ადამიანები არიან. იმისთვის, რომ ხერხემალი გასწორდეს და ნიკამ თავისუფლად სუნთქვა შეძლოს, საჭიროა ურთულესი და ძვირადღირებული ოპერაცია თურქეთში და ამას $25,000 სჭირდება. საუბარი ლამაზ აგებულებაზე არ არის. ეს სიკვდილ სიცოცხლის საკითხია. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ $5,000 გამოყო ოპერაციისთვის. უნდა შეგროვდეს $20,000. მაგრამ როგორ? დედამ ბავშვი პატარაობაში მიატოვა. მამა კი ინვალიდია. მადლობა ღმერთს, რომ მას ყავს კეთილი ბებია. როგორ უნდა მოესწრონ უბედური მამა და ბებია შვილისა და შვილიშვილის სიკვდილს? როგორ უნდა დაუშვათ ასეთი საშინელება? გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.